მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ფენიქსის ისტორია მოუყვეთ. ფენიქსი, მე მგონი, ყველაზე ლამაზი გმირია დოტაში თავისი ლამაზი ისტორიით. იყო თავიდან, სანამ ყველაფერი შეიქმნებოდა, იყო სინათლე სიბნელეში, რა თქმა უნდა, და ეს სინათლე ამოიფრქვეოდა ხოლმე და შემდეგ რაღაც დროის მერე ასრულებდა ცხოვრ სიცოცხლეს, დაახლოებით ისე, როგორ ცხოვრობენ მზეები. ანუ თავიდან იწყებენ, ანათებენ, შემდეგ ფეთქდებიან სუპერნოვათი და შემდეგ ასრულებენ სიცოცხლეს. და ეს ციკლი გრძელდებოდა მუდმივად. და მზეები, ანუ ვარსკვლავები, ანათებდნენ იმ ადგილებს, სადაც იყო უკუნთი სიბნელე, მოფენდნენ ხოლმე ამ სიბნელეს სინათლეს და ასე გრძელდებოდა საუკუნეების განმავლობაში. ფენიქსი არის ერთ-ერთი მზის შვილი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ თავისი დაკვირვებით შეამჩნია, რომ არის ზოგიერთი ადგილი, რომელსაც მეტად ჭირდება სინათლე, რომელსაც ვერ ყოფნის მზის სხივები, რომელსგანაც ძალიან შორს არის, და აქედან გამომდინარე თვითონ წარმოადგენს მზის სხივს, თვითონ წარმოადგენს ვარსკვლავს, რომელიც ანათებს, კაშკაშებს და რომელსაც შეუძლია, რომ თავისი მზის სხივი მოფინოს ისეთ ადგილებს, სადაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება, და დადის, მოგზაურობს კოსმოსში და ყველგან მიაქვს თავისი სინათლე და თავისი ნათება, განსაკუთრებით ბნელ ადგილებში და ბნელთის ადგილებში, სადაც ჭირდება, და მას შეუძლია თავისი თავი დაბადოს ხელახლა, რომელსაც ქვია სუპერნოვა, რაც ნიშნავს იმას, რომ შეუძლია შეიკრას, ჩაქრეს რაღაც დროის განმავლობაში და შემდეგ ძალიან დიდი აფეთქების შედეგად ისევ დაიბადოს დიდ სინათლედ და სიცოცხლედ. ეს არის ფენიქსი, რომელიც მზეს და სითბოს მოფენს იმ ადგილებს, სადაც არის ბნელეთი, და რომლის მიზანი და რომლის დანიშნულება არის მზის სინათლის მოფენა სამყაროსთვის, მათ შორის დოტისთვის. ძალიან საყვარელი გმირია, მოკლედ. პირველი მისი ფუნქცია არის, მას შეუძლია შემოუფრინოს გარკვეულ ნაწილს, პერიმეტრს, სადაც იყო იქ დაბრუნდეს ან არ დაბრუნდეს და გაჩერდეს სატვაც შორს, და სადაც შემოიფრენს იმ ადგილებს, იმ წვავს მოწინააღმდეგეს იმ ადგილებში და ცეცხლს უკიდებს, მოკლედ. ფაირ სპირიტს არის შემდეგი, 4 სულს, ცეცხლოვან სულს გამოუშვებს, რომლებიც მის გარშემო ტრიალებენ, და ამ სულების სროლა შეუძლია, მოკლედ, და წვავს ეს სულები, არა ძალიან ცოტათი, მარა მაინც, და ასევე ანელებს გმირებს, როცა აი ამ სულებს ესვრის. სანრეი არის შემდეგი, ანუ მზის სხივი. მზის სხივივით ესე ერთ ხაზს, ძლიერ ხაზს გამოუშვებს ფენიქსი, რომელიც მწველია მოწინააღმდეგისთვის, ხოლო თუ ამ სხივში მოყვა თავისი მეგობარი, ან თავისი გუნდის წევრი, მაშინ მას უკეთებს ჰილს, ანუ აღდგენას, და თან შეუძლია მოძრაობა აი ამ სხივის მიმართულებით. და სუპერნოვა ბოლოს, სუპერნოვა არის მისი მთავარი ფუნქცია, როცა შეუძლია შეიკრას, მაშინაც კი როცა ძალიან ცოტა სიცოცხლეს შეიკრას ერთ ბურთად და რაღაც დროის შემდეგ აფეთქდეს, ეს აფეთქება არის ძალიან ძლიერი, ეს აფეთქება წვავს გარშემო ყველაფერს და სტანს უკეთებს საკმაოდ დიდს მოწინააღმდეგეს, და აფეთქების შედეგად სრულიად აღდგენილია, ახლიდან იბადება მოკლედ ფენიქსი. ეს არის მისი ფუნქციები, როგორც გითხარით, ძალიან კაი და საყვარელი გმირია და მე ძალიან მომწონს. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი, გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.